მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ისევე როგორც ყოველთვის, კვირა დღეს ვარ უკრაინელების აქციაზე და ჩემთვის ყველაზე დიდი სასიამოვნო ფაქტი იყო ის, რომ როდესაც ქართველები დაგვინახა, ახსენა ვანო ნადირაძე და ყველა ქართველი გმირები, რომლებიც დაიღუპნენ უკრაინაში, მათი წინაშე მოიხადა ვალი და მათ უთხრა მადლობა გამომსვლელმა და კიდევ ერთხელ გაუსვა ქართველთა და უკრაინელთა ერთად ბრძოლის მნიშვნელობას ხაზი. და ვთვლი, რომ პატარა ნაწილაკი აგური, პატარა ქვა დავდევი ჩვენი უკრაინელი და ქართველი მეგობრების საქმეში და რომ იცოდეთ ეს ყველა ეს იწერება და გადაეცემა უკრაინას და გადაეცემა სხვადასხვა ქვეყნებსაც სხვათა შორის და ვთვლი ვალდებულად ყოველთვის მოვიდე კვირა დღეს და დავდგე მათ გვერდში და მე მინდა ახლა ჩვენი უკრაინელი მეგობარი ჩავწერო დაშა გთხოვ უფრო. Слава Грузии! Дякую, спасибо, мадлоба, мадлоба, мадлоба воинам Грузии, которые защищают, поддерживают Украину, украинский народ. Слава Грузии! Мадлоба, дякую, дякую. Слава Україні! გაგიმარჯოს დაშა და ყველა უკრაინელის გული, როდესაც დაგვინახავენ, ზუსტად ასეთი გრძნობითაა გაშრალული. და რა ვიცი ახლა ყველა ქართველს თუ კი სადმე უკრაინელების აქცია იმართება, მოვუწოდებ რომ მივიდეთ, დაუდგეთ გვერდში. დაუდგეთ გვერდში, რამე თუ მე გაცნობიერებული მაქვს, მათი გამარჯვება ესაა ჩვენი გამარჯვება. მათი გამარჯვება ესაა რუსეთის ისე დასუსტება, რომ ჩვენ ქვეყანაში და სამხრეთ კავკასიაში, რომელშიდაც ახლაც უნდა ხელისფათური, ვეღარ შეძლებს. ამიტომ სლავა უკრაინი, გაუმარჯოს უკრაინას, გაუმარჯოს უკრაინის გამარჯვებას, გაუმარჯოს საქართველოს გამარჯვებას. Кров нашей.